მოგესალმებით, სანდრო გახლავართ ეძგვერაძე, ინგლისური ენის სპეციალისტი, სპეციალიზირებული გახლავართ ამერიკულ ინგლისურზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ უმაგრესი რამ. ეს გახლავთ ვიდეო გაკვეთილები, რომელიც ესე ვთქვათ, ჩემი შრომის შედეგად არის შექმნილი. ამ ვიდეო გაკვეთილებში მოცემული გახლავთ ის ძირითადი ინფორმაცია, რომელიც მე პირადად დამეხმარა იმ ინგლისურის შესასწავლად, რა ინგლისურითაც დღესდღეობით ვსაუბრობ. ბუნებრივია, აქ ეხა სიტყვათა მარაგის თემა ოდნავ ცალკე დგას, ვინაიდან სიტყვათა შესწავლა ეს არის პროცესი, ცხოვრების განმავლობაში პროცესი გახლავთ, თუმცა ეს ვიდეო გაკვეთილები მოგცემ თქვენ საშუალებას იმ არსებული სიტყვების ფარგლებში, რაც გაქვთ. ძალიან გამართული წინადადებებით შეძლოთ საუბარი. ძალიან გამართული და ასევე მოქნილი და ბუნებრივად წარმოთქვათ ნებისმიერი სათქმელი. იმისთვის, რომ ჩვენ ძალიან კარგად შევძლოთ, ესე ვთქვათ, ინგლისურ ენაზე საუბარი, ორი ძირითადი რაღაცა უნდა გავიგოთ. ეს არის ჩემი კეთილი რჩევა თითოეულ მათგანისთვის, ვისაც ინტერესი აქვს სასაუბრო ინგლისურის გაუმჯობესების. ეს გახლავთ ჩემი პირადი გამოცდილების, ესე ვთქვათ, ნაყოფი, რომელიც ორი სიტყვით მინდა გაგიზიაროთ. პირველი, ეს გახლავთ გრამატიკის საფუძვლების შესწავლა, რომელიც ამ ვიდეო გაკვეთილში მოცემული არის ძალიან კოხტა, ძალიან ლაკონურად და ამის იქეთ რო აღარ გვჭირდება არანაირი გრამატიკული ცოდნა. და მეორე საკითხი, რაც ასევე მნიშვნელოვანი არის, აი ძალიან მნიშვნელოვანი გახლავთ, ეს არის წინადადებების სტრუქტურის ცოდნა, წინადადებების სხვადასხვა ფორმის ცოდნა. ეს წინადადებების ფორმები, ეს გრამატიკული საკითხები, ეს ყველაფერი მოცემული გახლავთ ამ ვიდეო გაკვეთილებში ძალიან ლაკონურად, თავისი გახმოვანებით, თავისი მაგალითებით და ასე შემდეგ. და აი ეს მოგცემთ საშუალებას თქვენ კარგი შესწავლის პირობებში, რომ ძალიან ბუნებრივად შეძლოთ ინგლისურად საუბარი. ეს კრებული ასევე მოიცავს ფრაზებს და უამრავ სხვა საკითხს, რომელიც მთლიანობაში 26 საკითხად ჯამდება. ბუნებრივია, კითხვების შემთხვევაში ნებისმიერ თქვენთანგანს, ვინც გადაწყვიტავს შეძენას, დამიკავშირდით, მე ძალიან ზუსტად, ძალიან სტრუქტურულად აგიხსნით, თუ როგორ უნდა დაიწყოთ ამ ვიდეო გაკვეთილებიდან ინგლისური ენის შესწავლა. ჩავნიშნავთ დროს, გვექნება შეხვედრა და აბსოლუტურად დამოუკიდებლად შეძლებთ განაგრძოთ ეს თქვენი, ესე ვთქვათ, მოგზაურობა ინგლისური ენის შესწავლის. რაც შეეხება ამ ვიდეო გაკვეთილების კონცეფციას, ეს არის პირადად ჩემი გამოცდილების ნაყოფი, რომელიც მე გავიარე, რომელიც მე დამიგროვდა 22 წლიანი ინგლისურ ენოვან ქვეყნებში ცხოვრების, ესე ვთქვათ, შედეგად და აი დამერწმუნეთ, თუ დაინტერესდებით, არ ინანებთ ნამდვილად, აბა წარმატებებს გისურვებთ, დამიკავშირდით პირად შეტყობინებაში, ფასიც არის ძალიან ხელსაყრელი, ნაცვლად ყოველთვიური, ესე ვთქვათ, გადასახადებისა იქნება ერთჯერადი გადასახადი, ძალიან სიმბოლური თანხა და ნამდვილად არ ინანებთ. აბა წარმატებებს გისურვებთ და ბედნიერებთ.